უპირველეს ყოვლისა, დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმ თანადგომისათვის, იმ თანამგზავრისათვის, რომელსაც ის კარგად თქვა, ჩემი ოჯახის ტრაგედია გაიზიარეთ. მე მინდა რომ ყველას ფიქსუროთ ჯანმრთელობა თქვენი ოჯახის ყველა წევრს და ქონოდეთ რა ვიცი, ბედნიერი, ბედნიერი რამ და ერთი რამ ხედა, აუცილებლად მინდა ვფიქრათ, რომ გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. გაუფრთხილდეთ ერთმანეთს, ამიტომ ცხოვრება ისე არის მოწყობილი, კაც მარიცი სხვა რა მოხდება. მე რამდენადაც ვიცი და ქალბატონ მაგზია ჩვენ ვიყავით შეთანხმებული ადრე, როდესაც იგეგმებოდა ეს პრეზენტაცია, რომ იტალიის ჯგუფისათვის უნდა გაკეთებულიყო და ვინ არა თუ არა როგორც იტალიაში იციან თუ რას ნიშნავს ეს პანდემია და რას ნიშნავს ეს უბედურება. ეხლა ეს ზოგადად ამ თემაზე, მე მინდა ასევე ქალბატონ მზიას მადლობა გადაუხადო იმ წარდგენისათვის. რა თქმა უნდა, თქვენ ქონდა საუბარი, უფრო სწორად ქალბატონ მზიას ქონდა საუბარი, რომ დღეს შეიძლება გადადებულიყო ეს შეხვედრა ყველაფერი, მაგრამ მე თვი ასეთი რამ, რომ მე ძალიან დიდი გულშემატკივრობ იტალიის ჯგუფს, ვიცი იქ ძალიან სერიოზულ დამოკიდებულება აქვთ ამ ხალხს ბიზნესის მიმართ და ნამდვილად არ იქნებოდა ჩემგან მართებული, რომ თქვათ დღევანდელი დღე ამენერად გადადებულიყო. ამიტომ უპირველეს ყოვლისა ამითაც მინდა თქვა, რომ ჩვენი კომპანია არის პროფესიონალების კომპანია და თუ არის რაიმე საშუალება, ყოველთვის საუბედუროთ, ახლდება, რომ ყოველთვის კარგი მდგომარეობაში, კარგ განწყობაზე ვიყოთ, მაგრამ ჩვენ ყოველთვის უნდა გავაკეთოთ ის, რაც ბიზნესს და რაც მის განვითარებას ხელს შეუწყოს. ეს ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ მადლობა ბანკონისათვის. ეხლა რამე გაგეთხათ, თუნდაც რომ გავაკეთოთ პარალელები ამ უბედურებასთან, რაც სოფლიოს ჭირს დღეს, ხო, ეს პანდემიის სახით, რეალობაში ეს არის, რომ ესეც გამოიწვია, თქვა, კი ბატონო, შეიძლება ხელოვნურად არ შექმნილის ვაქცინა, ნუ ის რაც არის ვირუსი თუ რაც არის, მაგრამ ერთი რამ არის, იგივე ის დისტანცირება, იგივე ის გადადება, ის მასიური თქვა განვითარება მოყვა იმას, რომ რეალურად ჩვენ ცოცხალი ადამიანები ვართ, ცოცხალ არეალში ასე ვთქვა მოღვაწეობთ, დავდივართ ტრანსპორტით, დავდივართ ქალაქში, დავდივართ ყოველდღიურ რეალობაში, ვეხებით უამრავ ადამიანს, ვეხებით თქვა რაღაცა საქმე, თქვა შედივართ თქვა სხვა მარკეტში თუ სხვადასხვა დაწესებულებაში და ძალიან ხშირად გვინახავს თქვა იგივე გადაჭედილი ავტობუსები, გადაჭედილი მარშრუტები და ყველაფერი, რომელიც რეალურად ერთ-ერთი გადამდებია და ძალიან ხშირად კი მემარშვით ადამიანები რა ქვია ვაპროტესტებთ, მაგრამ როდესაც შეზღუდები მიდი თქვა შიდა სატრანსპორტის ტრანსპორტის მოძრაობაზე, არა, ნუ რაღაცა დონით, რაღაცა დონით ალბათ ეს გამართლებულია ამ ეტაპზე, იმიტომ რომ რაღაცნაირად უნდა მოხდეს ამის შეფერხება. მაგრამ არის ერთი რა, დღევანდელ დღეს მე აი რამდენადაც არ უნდა იყოს ეს თქვა ასეთი პარადოქსული, იცით თქვენ, რომ ჩვენი კომპანია აკეთებს სატრანსპორტო საშუალებებს და საერთოდ სატრანსპორტო საშუალებები მაშინ არის ძალიან თქვა მომგებიანი, როდესაც თქვა ერთი თქვა ასე თქვა ერთ სატრანსპორტო საშუალებას აქვს რამოდენიმე ათეული და ასეული ადამიანის გადაყვანის საშუალება. ესე რაც მე თავს გადაიყვანს, უფრო მომგებიანია და ამიტომაც არის თქვა უფრო ეფექტური. მაგრამ დღეს მითუმეტეს ჩვენ მუშაობთ ამ თემაზე, კომპანია მუშაობს ამ თემაზე, მაგრამ დღეს რაოდენმეც პარადოქსულად არ უნდა ჟღერდეს, ძალიან დიდი მოთხოვნა არის უკვე, რომ აი ინდივიდუალური ან რაღაცა მცირე ზომის სატრანსპორტო საშუალებები იყოს და ეს შეკვეთები სათავო ოფისს და თვით ბატონ იუნსკის მიწოდებული აქვს და იმიტომ რომ ადამიანები მაგის იმასაც ცდილობენ, რომ აი რაღაც რამდენადაც შეზღუდვა, რამდენადაც თქვა მასიური არ იყოს თქვა შეხება ადამიანებთან. ეს ასე თქვა ზოგადად პარალელი. და დავიწყოთ ისტორიით. ადამიანი რაც გაჩნდა ქვეყანაში, ალბათ პირველი რასაც მაშინდელ დროს
დაიწყო ფიქრი რაღაცა ცხოვრების გაუჯობისებისკენ, რაღაცის თქვათ რომ კომფორტი შეექმნა ირგვლივ. ერთ-ერთი კომფორტი, რა თქმა უნდა, ეს იყო გადაადგილების კომფორტი. პირველი ბორბალის გამოგონებიდან დაიწყო ადამიანმა ფიქრი იმაზე, რომ როგორ უფრო კომფორტულად და როგორ უფრო კარგად და სწრაფად და უსაფრთხოდ მივიდოდა და თქვა ა პუნქტი და ბ პუნქტი. ეხლა თქვენ სურათზე სლაიდზე ხედავთ ერთ-ერთ სურათს, ეს არის ერთ-ერთი საკონდიტრო ფაბრიკის სურათები, სადაც შეხვეული იყო თვითონ კანფეტები და ეს არის ხატვარი ფანტასტის მიერ დახატული და თქვენ ხედავთ ზემოთ აკვირდები თქვა აი თქვა ტრამვაი ჩამოკიდებული თქვა იტო ფერმაზე და რელსებზე და ეს ადამიანი აი ამ დროს ფიქრობდა რომ დადგება დრო და ეს ტრანსპორტი ასე იმოძრავებს და თქვენ დადგა დრო ნამდვილად ჩვენ ხედავთ შემდეგ სლაიდზე უზარმაზარ ნაკაც ტრანსპორტისას სადაც ძალიან ბევრი მანქანაა და ძალიან ცოტა მანქანაა და ძალიან ბევრი ხალხი, აი თუ დავაკვირდებით. აქ საერთოდ ქაოსია და ნუ არ ვიცი რას შეიძლება მას დარქვა, მაგრამ ეს არის რეალობა, რომელსაც ძალიან ხშირად ყოველივე ჩვენთანგანი ვეხები, თუნდაც ქაოს და თუნდაც მანქანების ნაკაც. რა თქმა უნდა, ტრანსპორტი თავის მხრივ ძალიან კარგია, მაგრამ მისი თქვა ესეთი თქვა მასიურად და თქვა არა ლოჯისტიკურად გამოყენება იწვევს უამრავ ასეთ საფრთხეს. და არა მარტო მეგობრებო საგზაო ტრანსპორტისა, თქვენ ხედავთ საზღვაო ტერმინალს, სადაც თვითონ ტერმინალთან უამრავი გემი დგას თქვა დაცლაზე და აქაც ზემოთ კიდევ დრეებზე დგას, ეგ ეროდება სხვადასხვა გემი. ეს არის რეალობა. ეს რეალობა ყოველდღიურობაშია. გვინდა ჩვენ ადამიანებს თქვა ამ რეალობით ვიცოცხლოთ, ვიარსებოთ მასთან, ვიყოთ. Ну, რა თქმა უნდა, გვინდა რომ უკეთესი პირობები იყოს. მაგრამ რეალობა ის არის, რომ ჩვენ ყავს პრობლემები, სხვადასხვა პრობლემები და ძირითადად 4 ტიპის პრობლემაა. ეს არის პირველი, ესე გადაწყვეტილი სატრანსპორტო გზები და მეორე, რომელიც არა ნაკლებია და ალბათ უფრო მთავრესია კიდევაც, ეს არის უსაფრთხოების გარანტიის არქონა. რატო ვამბობ ამას? გზები მოგეხსენებათ დედამიწის რელიეფიდან გამომდინარე სხვადასხვა კლიმატური სარტყელია, სხვადასხვა კლიმატური გარემოა და ხედავთ თქვენ იგივე სურათებზე, სლაიდებზე, თქვათ ეს დაჭაობებული ადგილას შესაძლებელია რომ ჩაიწიოს და ჩავარდეს საერთოდ გზა. ეს არის აი თოვლიანი და ისეთი ნამქერი, სადაც ხედულობა ნულის ტოლია და ეს არის თუნდაც აი უდაბნოში გაკეთებული ძალიან თქვათ მაღალი ხარისხის გზა, რომელიც ძალიან ძვირი ხდება და მე შემდგომ სლაიდზე გაჩვენებ თქვათ შედარებას ჩვენი სატრანსპორტო საშუალებების გზებს, ტრასასა და თქვათ სხვადასხვა ანალოგიურ გზებს შორის თუ რაოდენ დიდი განსხვავებაა, მაგრამ თქვათ იმ ქარის თუ ქარბუქის ქარის შემდეგ შესაძლებელია ეს გზა საერთოდ ჩაიკეტოს და ამის გაწმენდას და ამის ძალიან დიდი დრო უნდა, მაგრამ მთავარია ეს, რომ ეს არის არა უსაფრთხო გარემო და შესაძლებელია რომ ამაში მოყვეს ადამიანი და არაერთხელ ყოფილა სავალალო შედეგით და დასრულებული. ასევე ჩვენ ვისაუბრეთ რომ მანქანების თქვა იგივე ავტომობილების და სხვა სატრანსპორტო საშუალებები არა მარტო გადაადგილების საშუალებები არის ჩვენ დასამსახურებლად, არამედ ეს არის ეკოლოგიის დაბინძურების ერთ-ერთი უდიდესი წყარო. და მე მინდა გითხრათ რომ სტატისტიკით აღმოჩნდა რომ სადღაც 83-დან 85%-ამდე მთლიანი გარემოს დაბინძურებაზე ზემოქმედება, რომელიც სავალალო არის, გამოდის უბრალოდ აი ავტომობილების საწლავისგან გამოყოფილი ამ CO2 და
ესეგე ამ დაბინძურებით ხდება ეს ყველაფერი. ასევე იმ დაბინძურებით, რომელიც ხდება ავარიების შედეგად, სადაც იღვრება, ხედავთ თქვენ ახლა აქ მაზუტი და თქვა რაღაც ნავთობ პროდუქტებია დაღვრული წყალში, აქ ჭაობში და ძალიან სავალალო ეკოლოგიურ კატაკლიზმებამდე მივდივართ. ეს არის რეალობა, მეგობრებო. ეს არის ის, რაც ნამდვილად არ უნდა ხდებოდეს ჩვენს პლანეტაზე. ესეგი გარემოს დაბინძურება არის ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა. ერთხელ ბატონ ინგლისაქვს ასეთი ძალიან კარგი გამონათქვამი, რომელიც მე ძალიან მომწონს და ის ამბობს, რომ პლანეტა, დედამიწა, წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის ერთი სახლი. უფრო სწორად, ეს არის ერთი ოთახი. და არის ოთახი, რომელსაც არ აქვს შიგნით ტიხრები. ფაქტობრივად ეს ნიშნავს იმას, რომ სადაც ხდება კატაკლიზმები, სადაც ხდება გარემოს დაბინძურება, რომელ რეგიონშიც არ იყოს, რომელ კონტინენტეს თუნდაც გლობალურად ვთქვათ, ეს არის ძლევა იმის გარანტიას, რომ იცი რა, ჩემგან შორს არის და მე არ მომხდებაო. საუბედუროდ ეს არის მართლა ერთი ოთახის, ერთი ვთქვათ გარემოს პრინციპით ეს ყველაფერი და ამიტომ სავალალოა, მაგრამ შედეგები ვიწრო ყველა მეტ ნაკლებად. ამიტომ იმის რეალობა, რომ გარემოს დაბინძურება მოქმედებს მთლიანად ეკოსისტემაზე, მოქმედებს მთლიანად დედამიწაზე, ეს არის რეალობა და ალბათ მართლა მისაბაძი და მართლა უზარმაზარ მადლიერების გნობით შეგვიძლია ვთქვათ ბატონი იუნესკოს მიმართ, რომ მისი პროექტი, ჩვენი პროექტი, ასე ვთქვათ, ზუსტად მუშაობს, მეგობრებო, ერთ-ერთი უმთავრესი თემატიკაა, რომ გარემოს დაბინძურება მაქსიმალურად შეიზღუდოს. Ну, რა თქმა უნდა, იმ თემატიკასთან ერთად, რომელსაც ჩვენ წეგამ შევეხეთ, რომელიც უსაფრთხოებასა და თქვათ სატრანსპორტო საშუალებების თქვათ ნორმალურად გადაადგილებას და თქვათ იმ სატრანსპორტო კოლაფს ეხება. ეხლა გაჩვენებთ მე თქვენ კაცს, რომელიც მოიცავს ასეთ ელექტრონიკის გამომუშავებას. ჩვენ ვიცით და ძალიან მივესალმებით ყოველ შემთხვევაში, თქვათ, რომ იგივე ქალაქის მერია თბილისისაც ცდილობს შემოიყვანოს ელექტრომანქანები ევროპაში, მეგობრებო, თქვენ ცხოვრობთ და იცით, რომ ძალიან ესე იგი წახალისებულია ელექტროტრანსპორტით მოძრაობა, სხვა შორის საქართველოსაც, მაგალითად გეტყვით, რომ განბაჟება ელექტრომანქანებისა, რომელიც შემოდის საქართველოში, უტოლდება ნულს. ესე იგი ფაქტობრივად განბაჟება ნულის ტოლია, როცა თქვათ იგივე დიზელის მანქანაზე და უფრო მეტია, რა თქმა უნდა, და ბენზინზე წლების და თქვათ სათანადო თქვათ კუბატურის მიხედვით, მაგრამ ელექტრომანქანების განბაჟება არის ნულის ტოლი. ეს იმიტომ, რომ მაქსიმალურად ჩავანაცვლოთ ჩვენ თქვათ ტრადიციული საწვავით, ამ შემთხვევაში არის თქვათ ნავთობპროდუქტების საწვავზე საუბარი, მომუშავე ძრავებით ავტომობილები. მაგრამ აქაც ისმის ერთი ასეთი კითხვა. ეს ელექტროენერგია ხო სადღაც უნდა გამომუშავდეს? აი მე თქვენ გაჩვენებთ ახლა სლაიდ, სადაც ვხედავთ, რომ ეს ელექტროენერგია მუშავდება, ასე იგი, ან ნავთობის, ან გაზის, ან ატომის, ან ქვანახშირის, ვთქვათ, სადგურებში. ეს ფოსადგურებია თუ ატომური სადგურებია თუ სხვადასხვა. და მხოლოდ 8% არის ჰიდრო სადგურებში. ეხლა ეს რას იწვევს თვითონ? თვითონ ელექტროენერგია, რომელსაც ჩვენ პირთავ, ვთქვათ, მანქანაში ან ვიხენებთ ყოველდღურად, ვთქვათ, ოჯახში, ის არ არის, ასე ვთქვათ, პირდაპირ გეტყვით, რომ ეს სუფთა ენერგია, იმიტომ რომ რეალურად მის გამომუშავების დროს გამოყოფილი იგივე კიდევ ამ ზემოაღნიშნული ბუნებრივი რესურსებიდან მომხდარის გადამუშავება, ის ასევე აჭარბჭყიანებს და ანადგურებს გარემოს და ისე ეკოლოგიური ვთქვათ სირთულეების
მიმართ მივდივართ. მე არ ვიტყვი ძალიან ღმათ აღარ შევალ ამ თემაზე თქვა, რაც ნიშნავს ატომის სადგური და მისი თქვა დაზიანების შემთხვევაში რაოდენ დიდი და უზარმაზარი თქვა კატასტროფის წინაშე რჩება. ჰქონდა საუბედუროდ ერთი 40 წლის წინ იყო ასეთი შემთხვევა და სხვათა შორის ჩერნობილის ატომური ელექტროსადგურის აფეთქების შედეგად, რომელიც დღემდე იწვევს მთელი ევროპა ამ ტკივილს, ერთხელ, აი ამაშია გენიალობა ბატონ ივნიცკისა, რომ ერთხელ მას შეეკითხნენ დუბაიში, მგონია ჩვენ ვიყავით შესრებოთ ამ შეკითხვას და ერთ-ერთმა პარტნიორმა შეეკითხა ასეთი რამ: ბატონო ანატოლი ედვარდოვიჩ ივნიცკი, ეხლა თქვენ აკეთებთ ვთქვათ თქვენ ბელარუსიაში გააკეთეთ პოლიგონი, ეხლა დუბაიში აკეთებთ და რომელი იქნება თქვენი შემდგომი საყვარელი ქვეყანა და საყვარელი ადგილი? Ну, амас ქონდა ხელმძღვანელობაში, ну, თქვათ, სად გააკეთეთ. Да ივნისკი მუთხრა ასეთი რამ: მე საყვარელი ადგილი და საყვარელი ადგილი არ მაქვს. იმიტომ რომ მე ჩემი საყვარელი ადგილი, სადაც მე დავიბადე, გავიზარდე, სადაც ვცხოვრობდი, იქ მე ვერ ჩავდივარ, იქ დაწუჭიანებულია რადიაციით, იმიტომ ის მოყოლილია ის იმ ადგილას, ეს იყო თვითონ მოგილოვის ოლქიდან ამბანდება ბატონი ივნისკი და ესეთი ტკივილი და ესეთი ლითქვა ეს თემა. მოგეხსენებათ ყველა ჩვენთანაც, რას ნიშნავს ჩვენთვის ბავშვობის ადგილი, ბავშვობის თქვათ სადაც დავიბადეთ, გავიზარდეთ და მისი სიყვარული. ასე რომ ამ ადამიანმა ალბათ ერთ-ერთი მოტივაცია მისი ესეც იყო, რომ იცოდა რას ნიშნავდა ეს ეკოლოგია. იმან უბრალოდ ჩვენ განსხვავებით გლობალურად დაინახა ეს ყველაფერი და უკვე 40 წელია მუშაობს ამ თემებზე, რომ ქვეყანა, მსოფლიო, კაცობრიობა, პლანეტა უფრო უსაფრთხო, უფრო ხელშესახები, უფრო კომფორტული გახდეს ყველა ჩვენთანისთვის. და უპირველეს ყოვლისა თვითონ პლანეტა იყოს გადარჩენილი. მე ეხლა არ ვაკობ ძალიან ისეთ რაღაცა ქარაგმუნა ლითონ სიტყვებს, მე გეტყვით მხოლოდ ერთ რამეს, ესე სტატისტიკიდან არის, მე ვინც ნიშნავს თითის, რომ მე ზეპირად არაფერს არ ვასაუბრობ, თუ არ მაქვს ის დადასტურებული, დაგეთყვი. ამ ტემპებით საუბარია დღევანდელ დღემდე არსებული რესურსები და თქვათ ის მიდგომა, ასე ვთქვათ, დედამიწის მიმართ, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ამ ქარხნების, ამ უაზრო უზარმაზარი რაღაცა მშენებლობებით, მისი თქვათ ამდენი მანქანისგან გამონაბოლქვით, ამ ტემპებით რო გაგრძელდეს თქვათ ზუსტად თქვათ ისევე ცხოვრება და რაიმე რეალური ცვლილება არ მოხდეს, სადღაც 40-50 წლის შემდეგ დედამიწაზე გაჩნდებიან მუტანტები, რომლებიც ფაქტობრივად იცით რას ნიშნავს. ეს არის ძალიან და ნუ დაავადებების ცხრი ხო ეს, ნუ რაზეა საუბარი, მაგას ყველანი ისეთ ხედავთ რეალობაში. მე ერთმანეთ მე არაფერს არ ვამბობ, ესე იგი რაღაცა შეშინების მიზნით კი არა, მე ვამბობ უბრალოდ რეალობას. ჩემი, მე თვითონ ინჟინერი ვარ პროფესიით და ნამდვილად ყოველთვის ვცდილობ, რომ რეალური სურათი დავხატოთ, რეალური სურათი დავდოთ და ნახოთ შემდეგ მისი ძიების, მისი გამოსწორების, მისი თქვათ უფრო რეალურად შესვლის გზები. მით უმეტეს, როდესაც ჩვენ გვაქვს დღეს ის ინსტრუმენტი ხელში, ის ტექნოლოგია ხელში, რომელსაც Skyway-ის ტექნოლოგია ჰქვია. Ну, ჩვენ ამ ენერგიის ხარჯის ნაწილზე ვისაუბრეთ. ვისაუბრეთ აი იგივე თქვათ სატრანსპორტო საშუალებებზე, რომლებიც არიან მეორე დონეზე ასული, მაგრამ რეალურად ახლა თუ დავაკვირდებით, ფაქტობრივად ეს არის ხიდის თქვათ ფუნქცია, მაგრამ ქვემოთ, მის ქვემოთ რაც არის ტერიტორია, ეს ფაქტობრივად დაკავებულია. ასე რომ არანაირ მნიშვნელობა არ აქვს თქვათ ბუნებისათვის, ის ახლა პირველ იარუსზე გაივლის თუ მეორე დონეზე, რამე თუ ფაქტობრივად ამ ადგილას
ეს რეალურად არ ჩაბეტონებული ამ თქვა ამ არკებით და ჩაბეტონებული ამ თქვა ანკერებით, რეალურად ეს ბუნება სხვა რამისათვის გამოსვლა კარია. როცა ჩვენ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში, სკაივეს შემთხვევაში ასევე ხედავთ, როცა სკაივეს შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი სატრანსპორტო საშუალება ის არა მარტო თქვათ ათავისუფლებს თქვათ მიწის ნიადაგის ნაწილს, არამედ შესაძლებელია იქ სხვადასხვა დანიშნულებით გამოიყენოთ ასევე ეს არსებული თქვათ ფართები. შევხედავთ ახლა მეგობრებო და თქვენს არაერთხელ გაგიზმიათ შეკითხვა, როდესაც ეცნობოდით ეს რეალობა და ეს თითქმის ყველამ გავიარეთ აბსოლუტურად. მე ერთ რამეში ვარ, ნუ 4 წელია კარბატონამ ზიან თქვა და თითქმის 4 წელია ჩვენ ამ პროექტში ვარ და ერთ რამეში დავწმუნდი, რომ შეკითხვები, პირველი შეკითხვები, პირველი ხედვები ფაქტურად იდენტურია და თითქმის 100%-ით მეორდება ერთი და იგივე ადამიანისაგან. სულ ამბობთ, აი ასეთი ხო არის, აი იგივე თქვათ ფუნიკულიორის სიტუაცია, თქვათ იგივე საბაგირო გზის სიტუაცია. რა თქმა უნდა, საბაგირო გზაც არის, ფუნიკულიორიც არის, მაგრამ აქ არის ერთი რა, ეს არის სატრანსპორტო საშუალებები, რომლებიც აკეთებენ ა პუნქტიდან ბ პუნქტში გადაადგილებას და რეალობა ეს არის, რომ მას და როგორც სატრანსპორტო დანიშნულება, არა, ეს არის გადაადგილების დანიშნულება. მას როგორც სატრანსპორტო დანიშნულება, რომ იმას შეეძლო სხვადასხვა მიმართულებით წასვლა, არა, ის რაც არის თქვა, მხოლოდ იმ მიმართულებით შეუძლია მოძრაობა. ბატონ იუნიცკის აქვს ძალიან კარგი გამონათქვამი და მე მინდა ეს ერთად გავიაზროთ და წავიკითხოთ კიდე, რომ ჩვენ ვქნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურას, ინფრასტრუქტურის დარგს, რომელიც პოტენციალით, თავის პოტენციალით არ ჩამოუვარდება ისეთ დარგებს, როგორიც არის საავიაციო, სარკინიგზო, ავტო საგზაო დარგები. და მე მინდა გითხრათ, რომ ეს 100 არის, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ალბათ სულ მალე უფრო რეალობაში ვხედოთ და თქვათ, რომ ჩვენი ტექნოლოგია კი არ ჩამოვარდება, არამედ ძალიან დიდად წინსწრებით არის არსებულ ტექნოლოგიებთან. მე წეღან გასაუბრეთ, როდესაც გაჩვენეთ ეს სლაიდები, რომ რეალურად კი არის მეორე დონეზე ტრანსპორტი ასული, მაგრამ ფაქტობრივად ნიადაგისთვის, იმ ადგილისათვის, იმ გარემოსათვის ის ასე თქვა არანაირი დიდი შეღავათი არ არის. და რატო ამბობდი? იმიტომ რომ ჩვენი სატრანსპორტო საშუალებები, როდესაც არის იქ, ფაქტობრივად ამ ადგილას შესაძლებელი არის თქვა იმ უძრავოს ადამიანმა რაღაცა გააკეთოს და თქვა თუნდაც სახნავ სათესი ადგილი იყოს და ზემოდან გადაიარო, ან ტყე იყოს, ან რამე იყოს ისეთი, ამიტომ რომ ის ხელშეუხლებელი შედება, მხოლოდ ის ანკერები მონტაჟდება, რომელთა შორის მანძილი ისე შემთხვევაში არის 50 მეტრა, 100 მეტრა, არის თაგორიან რელიეფზე სატრანსპორტო თქვა ტანკერები, რომელსაც შეუძლია 5-დან 7 კილომეტრის დაშორებით, ესე იგი, აი თქვა ასეთი სტილის თქვა ტრასა თქვა არ იყოს დამხმარე ანძის თუ ანკერის გარეშე შესაძლებელი. ეს რატო ვიზახი? ეს არის მიდგომა ძალიან კომპეტენტური, ძალიან რეალური და ამავდროულად ძალიან აი როგორ გითხრათ, აი სიყვარულით და ბუნებასთან თქვა თანაარსებობისათვის, ბუნებასთან თანაარსებობით შექმნილი ტექნოლოგია, რომ მაქსიმალურად ცდილობს ჩვენი ტექნოლოგია, რომ მინიმალური იყოს ჩარევა თვითონ ბუნებაში, მინიმალური იყოს თვითონ იმ ფარცის გამოყენება, რაზეც თქვათ მონტაჟდება შემდგომში არხები და იმაზე თქვათ იჩინება ეს სტუმრებიანი სატრანსპორტო საშუალებები. მე მინდა გითხრათ ერთი რა, რომ დღეისათვის
თუ ავიღებთ სტატისტიკურად, რაც ასვლად ბეტონის გზა არის აგებული მსოფლიოში. რაც კინიგზის რელსები და შესაბამისად კინიგზის ვთქვათ ქვემოთ არაფერი არ არის, ხო, ვთქვათ გამოსაყენებელი და გამოყენებელია, ხო, ვთქვათ კინიგზის მოძრაობისათვის. ამათი ჯამურად რო ავიღოთ მათი ვთქვათ ეს რაოდენობა ბრიტანეთის მთლიანად ბრიტანეთის კუნძულს დაფარავს. ეს რას ნიშნავს? რომ ასფალტის ქვემოთ, ბეტონის ქვემოთ, კენიგზის ქვემოთ არსებული ტერიტორია ყველა არის მტარი. იმიტომ რომ იქ ჩვენ ვერაფერს სხვადასხვას ვერ გავაკეთებთ, ხო? რეალურად მიწა არ ქმნავს და ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. და რეალურად იმდენად ლომად არის ეს გაკეთებული. Ну, რა თქმა უნდა, სხვა გზა არ იყო მაშინ და ასე უნდა გაკეთებულიყო. რომ რეალობაში ეს ტერიტორიები გამოუსადეგარია, თქვა, ტრანსპორტადით ხოლმე შეიძლება არის. და ჩვენი ტექნოლოგიით გაკეთებული აი შედარებისათვის სატრანსპორტო საშუალებები მოძრაობს, თავის ფუნქციას აკეთებს, ასრულებს და ამავდროულად ის არ ზღუდავს და არ ანადგურებს გარემოს. ეს არის მეგობრებო ფოტო მონტაჟი, სადაც ვთქვათ არსებული ხიდი, რომელიც უზარმაზად დანახარჯებთან არის, რა თქმა უნდა, მოგესმენება, და გვერდით გაკეთებული ვთქვათ ძალიან ვთქვათ ისეთი ვთქვათ შესახედავად ისევე შვენიერი, მაგრამ აი ეკოლოგიისათვის ძალიან ნაკლებად დამაზიანებელი თქოს მეორე დონის სატრანსპორტო ტრასა, ჩვენი სიმეტიანი სატრანსპორტო ტრასა, რომელზეც მოძრაობს და ჩვენი სატრანსპორტო საშუალებები. ეს არის რეალობა, მეგობრებო, და ჩვენ ამ რეალობას ხედავთ, როდესაც და ნახეთ, ვინახავთ როგორც თაბატონმა ციამთანა ჩვენ არაერთხელ ყოფილვართ მარინა გურკაში, ეს არის ბელორუსში, მისთან ახლოს, სადაც არის პოლიგონი, გავსერი გაგვისერენებია ამ ტრანსპორტითაც და ასევე დუბაიში, სადაც შეიძლება მიდის. ეხლა ძალიან მოკლედ გეტყვით იმ საუბარს, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, თქვა, უსაფრთხო გარემოსთან დაკავშირებით. და ეს თქვა, აიღოთ სხვადასხვა რელიეფის მინარევი, თქვა, ა პუნქტიდან ბ პუნქტში გვინდა ტრანსპორტის გაყვანა, ხო? აგარი თქვა რაღაცა თქვა დინარე ვა თქვა და პატარა გორაკი. რეალობაში ასეთი სატრანსპორტო აქრო გაკეთეს ტრასა, რა თქმა უნდა, ეს უნდა მოხდეს მაშინ ასეთი დონეზე. გვაქვს ერთი ფრაგმენტი, რო აი თქვა მოხდეს, რო აი უნდა გაიჭრას, უნდა მოიზვინოს ეს ყველაფერი. ახლა ვის დასავლეთ საქართველოში უმოგზაურია ამ ბოლო პერიოდში, ხედავს, რომ ეს ანალოგიურად მიმდინარეობს ყველაფერი. ან უნდა გაიჭრას კლდე, შეივსოს, თქვათ, ეს ქანებით და შემდგომში, როცა გასტურდება, თქვათ, შემდეგ აკეთება გზა. უზარმაზარ ხარჯთან და ხარჯი ერთია, უზარმაზარ, თქვათ, ბუნებაში, ბუნების სინამდვილეში ჩარევასთან არის ეს ყველაფერი. ჩვენ შემთხვევაში ხდება ძალიან მარტივად. როდესაც ა პუნქტიდან ბ პუნქტთან გასვლას, უბრალოდ წამოიწევა ვთქვათ ეს მეორე დონეზე და შესაძლებელი არის, რომ ტრანსპორტის ეს არსებული გზის, ტრასის და ტრასის გაჩვენებს თქვენ როგორი გამოიყურება, ვთქვათ, ეს არის ლითონის კორპუსი, ვთქვათ, რელსი, სადაც არის დაჭიმული, წინასწარ დაჭიმული რამოდენიმე შესატყვისობაში, რამდენი შეიძლება იმდენი სინები, თქვათ, ეს არის განპირობებული იმით, თუ რა დონის, რა ტევადობის, რა ტონაჟობის ტრანსპორტი უნდა იმოძრაოს, თუ ეს უფრო სატვირთოზე ან მძიმე ან მრავალ ვაგონიანზეა გათვლილი, უფრო მეტი იქნება, თქვათ, შესაბამის შესატყვისობაში ეს ქვია სინები, რომელიც შემდგომში შეუსრულებელი არის, ამას ქვია ესე იგი დუღაბი, თქვათ, სპეციალური ხსნარით. და ეს
შემდგომში წარმოიქმნება როგორც კინა ბეტონის კონსტრუქცია. ჩვენ არაერთხელ გვითხავს და მე შედარებას გავაკეთებ შემდგომში სლაიდზე, სადაც ნაჩვენებია თუ ექსპლუატაცია რამდენი აქვს თქვა ტრასა. საერთოდ მეგობრებო, ყველაფერი თქვა დროისათვება და შენდება, ხო? უზარმაზარი როლი და უზარმაზარი ფუნქცია არის თუ რამდენი აქვს ესაი ექსპლუატაციის ვადები. თქვა სახლი აშენდება, გზა აშენდება თუ რაც არის. მე მინდა გითხრა თუ თქვა ავტობანი რომელიც ქეთდება, ესე იგი კაპიტალური ჩარევის გარეშე ეს საექსპლუატაციო ვადა აქვს ვიდან 10 წელი. თქვა კინიგზას ასევე 12-14 წელი და ჩვენს სატრანსპორტო საშუალებებს რომლებიც კეთდება აქვს 100 წელი. და 100 წელი ეს იმიტომ რომ ფაქტობრივად ვინც იცის 100 წლის მანძილზე კინა ბეტონის კონსტრუქცია სიმყარეზე მუშაობს. ესე იგი ფაქტობრივად ესეც იწვევს იმას, რომ ჩვენი სატრანსპორტო თქვათ გზები არის უფრო იაფიშდება, იმიტომ რომ ექსპლუატაციის ხარჯები აქვს შემდგომში მინიმალიზებული. ამას ძალიან დიდი გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს თვითონ მშენებლობის დროს და ბიზნესისათვის და მისი ხარჯებისათვის. და ასევე მე მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის მარტო თქვათ ტრასა, რომელზეც იმოძრავებს თქვათ ტრანსპორტი, თქვენ ხედავთ აქვს, ეს არის ამაში არის კიდევ შესაძლებლობა, რომ გაკეთდეს თვითონ ასეთი პატარა უჯრასავე თუ რა ქვია განამატი, სადაც შედის ინტერნეტის კაბელი, თქვათ მაღალი ძაბვა, სხვადასხვა კომუნიკაციების საშუალებები და ის იქნება დაცული. მოგეხსენებათ, დაცვა თქვათ ამ კაბელებისა და ამ თქვათ კომუნიკაციის საშუალებებისა ძალიან აქტუალურია. დაცული არა მარტო თქვათ მეწყერისაგან, დაცული არა მარტო თქვათ დაზიანებისაგან, ასევე დაცული, რა თქმა უნდა, ჩართვისა და თქვათ სხვადასხვა მიერთებებისაგან. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ესეც ძალიან დიდი მოთხოვნადია. მე მინახავს თვითონ ეს კონსტრუქციები ბერლინში გამოფენაზე როვიყავი და ნამდვილად აღფრთოვანებული ვიყავი ამ ყოველივით. ეს არის პოლიგონი, რომელსაც გეუბნებოდით, ულამაზესი და მასში არსებული არის რამოდენიმე გზა. ეს არის რეალური სურათი. თქვენ ხედავთ ესე იგი სამ განყოფილებიან იუნიბუს, ეს არის 28 კაცზე გათვლილი და ასევე 600 კილომეტრი სისწრაფის მქონე სატრანსპორტო საშუალებას, რომელსაც აქ შეძლებს 6 ადამიანზეა გათვლილი და რომლის სერტიფიცირება ფაქტობრივად დასრულებულია როგორც ტექნოლოგიურად, მაგრამ მისი სერტიფიცირება მოხდება ალბათ უახლოეს პერიოდში, როდესაც აშენდება 24 კილომეტრიანი ტრასა. ამე თუ ამ ტრანსპორტს მისი თქვათ აჩქარების შემდგომში დამუხრუჭების და სპეციფიკა ამას ყველაფერს თავისი არ ყოფნის ნამდვილად ის კილომეტრი 200-იანი და კილომეტრ ნახევრიანი ტრასები, რომელიც დღესდღეობით არის არსებული მარინა გორკაში. ამიტომ მიმდინარეობს ამის მუშაობა და მიმდინარეობს ამის დაყვეთა. მე მინდა გითხრათ, რომ რეალობაში ეს აქამდეც უნდა მოხდარიყო, მაგრამ იქ იყო რაღაცა პრობლემები. ერთ-ერთი პრობლემა იყო ის, რომ თქვათ ეკოლოგიურმა სამსახურებმა თქვათ იქ ხელშემშლელი პირობები იყო, რომ თითქოს ეს საათ უნდა გაევლო იქ ჩიტები, ეს გადაფრენებია რაღაცა და ბოლო მოგვარდა ეს ყველაფერი ჩვენ ტექნოლოგიის მიხედვით, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ სატრანსპორტო საშუალებებს აქვს მინიმალური ხმაური, მეგობრებო, მინიმალური ხმაური. მე პირადად სამჯერ ვარ ნამყოფი პოლიგონზე, ერთ-ერთი პირველი ვიყავი, რომელმაც თავიდან მომიხდა საქართველოსთან ჩასული დელეგაციის და ერთად ვთქვათ გასეირნება და შემდგომ ორჯერ ვიყავით უკვე როგორც
ჩვენი ვთქვათ გუნდი ჩავედით და ნამდვილად ისეთი შეგრძნებაა, რომ აი მისრიალებს, თითქოს მისრიალებს და არანაირი ისეთი ხმაური და ვიბრაცია და რამ არ აქვს. ეს ბატონი იუნიცკი, სხვა შორის მე მინდა ამ სურათზე გავამახვილო ყურადღება, ეს იყო პირველი ესე იგი სატრანსპორტო საშუალება, უბრალოდ სატრანსპორტო ხაზი სინედიანი, რომელიც მან გააკეთა, ეს იყო მოსკოვთან ახლოს 22 თვე ასეთი იმ ადგილს და ეს ურალის ტიპის მანქანაზე დაამონტაჟა კინის საბურავები და ავიდა ზემოთ, რომ აი დაენახათ იმ რომ არ ჩამოწყვება და არ დაზიანდება და თვითონ თუ ამჩნევ თვითონ ქვემოთ დგას ამ მანქანის ქვემოთ, რომ არაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ თვითონ გათვლილი ჰქონდა, რომ რა თქმა უნდა ეს ასე არის, რომ ეს იქნება უსაფრთხო ტექნოლოგია. სხვა შორის მინდა გითხრათ, ეს იყო 2000 წლის ასაცისი და იმით მოხდა ეს, რომ მაშინ მოგეხსენებათ რა პრობლემები იყო მეორე დღეს, როდესაც ეს მოეწონათ ყველა ამ სერტიფიკატები, აი რატო ვამბობ ამას? ძალიან ბევრი პრობლემები ხდებოდა ამ ადამიანს ცხოვრებაში, ძალიან ბევრი პრობლემები. მივიდნენ მეორე დღეს უკვე მოწონებულზე და ნახეს, რომ საერთოდ იყო დაჭრილი ეს ყველაფერი, ის ყარაული თუ ვიცი იყო იქ არის გათოკეს სენეს, გადადაჭრეს ყველაფერი, ეს მანქანა რაღაცა წაღებული და შემდგომში ნახეს რამოდენიმე ხნის შემდეგ და დღეს მუზეუმის ექსპონატი სახით დევს და არის მინსკში, ესე იგი ვარინა გორკაში და დააზიანეს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეხაც იცი თქვენ სატრანსპორტო ამ სიტუაციას, იქ ყავს ბევრი კონკურენტი გადამზიდების სახით, კინგის სახით თქვათ, ბევრი და ბევრი თქვათ, ასე თქვათ, და მათ ნამდვილად არ ათქვათ, აბა ეკოლოგიის გამო და თქვათ უსაფრთხოების გამო თავისი ბიზნესის ჩაბდება. ეს რეალობაა მეგობრებო, მაგრამ ცხოვრება გრძელდება და სხვა სწორეს კიდევ მინდა გითხრათ, რომ ამ პანდემიამ ძალიან დაგვაზიანა და ნუ პირადად ჩემი ოჯახის სასწაული არის პირადად ერთი და დააჩვენა მსოფლიოს, რომ ასე გაგრძელება არ შეიძლება, ამიტომ ინოვაცია, ამიტომ სიახლე, ამიტომ თქვათ რაღაცა ისეთი მიდგომა, აი წეღან თქვი მე არა მარტო ამღებლობისა, რასაც ჩვენ კაცობრიობა საუბრობდრო დღემდე ბუნებისაგან მხოლოდ აი მოხვეჭას აღებას ვთქვით, არამედ მიცემას ბუნებას უფრო სწორად, არ დაზიანება, ნაკლებად დაზიანება, ამაზე არავინ არ ფიქრობდა. და ძალიან კარგია, რომ ჩვენ ყავს ადამიანი ჩვენი ტექნოლოგიის შემქმნელი, რომელიც ფაქტობრივად უპირველეს ყოვლისა აკეთებს აქცენტს ამ ყოველდღიურ. ჩვენ ახლა წეღან ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე, ახლა ერთად არის ჩამოთვლილი თქვა ეს 4 პრობლემა და ჩვენ გავიარეთ ეს პრობლემები ნამდვილად. ვერ გამოყოფთ ვერაფერს ერთი მეორეზე უფრო აქტუალური პრობლემები. Ну, ახლა უბრალოდ პატარა საინჟინრო სიტუაციით გეტყვით, რა ხდება აქ? რეალურად ეს არის, რომ სხვაგან შედარება ორ ტრანსპორტს შორის, ეს არის საგზაო ავტოსაგზაო ტრანსპორტი და ეს არის ჩვენი, თქვათ, ეს სწრაფი 600 კილომეტრიანი სიჩქარის მქონე სატრანსპორტო საშუალება. ვისაც ალბათ მეტნაკლებად მაინც გვესმის აეროდინამიკის, თქვათ, პატარა რამ ხდებით, რომ ეს წინაღობა, ჰაერის წინაღობა ერთ-ერთი უმთავრესია და შემაფრეხებელია გადაადგილების პროცესო. აი თქვათ 0.4 არის თქვათ წინაღობის კოეფიციენტი. მიდის ტრანსპორტი, მას აქვს თქვათ ესე იგი წინაღობა და ამას ქვია საჰაერო უკან ღრმული ამული. გასული ჰაერიდანაც უკვიდან, რა როცა გჭრის იქიდანაც, როცა ვარდება ეს რა ქვია ნაკადი, ისიც აფერხებს ამავ დროულად. წარმოიდგინეთ ახლა თქვენ 4 მიმართულებიდან ფაქტობრივად ამ ტრანსპორტს
აქვს შეფერხება. რაც შეეხება ჩვენს მეორე დონეზე ასულ სატრაფო საშუალებას. აქაც არის, რა თქმა უნდა, წინაღობა, აქაც არის წინაღობა, მაგრამ ზუსტად იმის გამო, რომ ის უკუ არ ხდება, იმიტომ აქ ნიადაგი არის და ნიადაგიდან ვარდება, როგორც ვთქვით ჩვენ, ის მიდის და ამიტომ ეს დარტმა არ აქვს. თან ხედავთ, რომ თითქმის 10-ჯერ უფრო შემცირებულია. ეს რას ნიშნავს? მისი ენერგია, მასზე დახარჯული ენერგია და ადგილებზე ფაქტობრივად 8-ჯერ, 9-ჯერ, 10-ჯერ ნაკლები არის ნებისმიერ სატრანსპორტო ენერგიაზე, სატრანსპორტო საშუალების გადაადგილებაზე. ეს ნიშნავს, რომ ნაკლები ენერგია, ნაკლები, თქვათ, დაზიანებული, თქვათ, იგივე ბუნებრივი, თქვათ, ელექტროთვალეთ რესურსით, ან თუ გქნება, თქვათ, სხვა საშუალებები, თქვათ, ნაკლებიც გამოყენება, ასეთი. მაგათ ჩვენ ხედავთ სატრანსპორტო საშუალებას 14-ია, რომელიც ფაქტობრივად ჩვენ თუ გადავიყვანთ ამ ელექტროენერგიას, თქვათ, შესატყვისობაში, ასე თქვათ, უხეშად სათვლავის ხარჯზე, დიზელის სათვლავის ხარჯზე, გამოდის, რომ 100 კილომეტრზე ჭირდება სადღაც ლიტრა ნახევარი სათვლავი ამის გადაადგილებას. აქეთ კიდევ, თქვათ, უფრო ნაკლები, ლიტრაც ნაკლები. და რატო ამბობ ამას? რეალობა არის ის, რომ ეს ტექნოლოგია შემუშავებულია და გაყენებულია ისე, რომ მინიმალური იყოს დანახარჯი და მაქსიმალური იყოს კომფორტი და უსაფრთხოება. მეგობრებო, ერთ-ერთი მთავარი წარმართველი, მე ჩვენ ზეგან ვისაუბრეთ და ნახეთ სლაიდები, იგივე საბაგირო გზისა და თქვათ ფუნიკულორისა. Ну, რა ხდება იქ? საბაგირო გზის ფუნქცია, თქვათ, მარშის მექანიზმი არის ასეთი, რომ იმას აქვს თავისი დოლურა და ფაქტობრივად ტრასა დროსი ის ტრიალებს და ის ეკაჩება, მომბული არის საბაგიროს ვაგონზე და ის ამოყავს და შემდგომ ჩადის. ესე იგი, დაკაჩვის მექანიზმი. ჩვენ სატრანსპორტო საშუალებას აქვს თავისი ძრავი, ასე ვთქვათ, რომელსაც ჩვენ ვეძახით, ესე იგი, საბურავი ძრავი, მაგრამ ნუ რუსულად უფრო კარგად გამოდის მატორ კალესო და მე მინდა გითხრათ რა და საიდან წარმოიშვა ამის ფუნქცია. მე წეღან გითხარით, რომ ბატონი იმისკი 40 წელზე მეტია, ნუ 30 წელი მუშაობდა კოსმონავტიკაში, 40-ზე მეტია რა ამ თემაზე მუშაობს. ძალიან გამოცდილი ინჟინერია, თავისი სტატუსებით 100-მდე წიგნის ავტორი, 200-მდე გამოგონებისა და თქვათ სამეცნიერო ნაშრომისა. თქვენ შეგიძლიათ, მეგობრებო, შეხვიდეთ მის საიტზე და ნახოთ ეს ყოველივე. უზარმაზარი გამოცდილების, უზარმაზარი ერუდიციის ადამიანია. ეს არ ამარტო ტრანსპორტის, თქვათ, სახეობაზეა საუბარი. შემდგომში ის ქალაქების მშენებლობაზე, მის ნიადაგის, როგორ ნიადაგი უნდა იყოს, ეკოლოგიაზე აგებულია ყველაფერი და მე აღარ ვამბობ უკვე, თქვათ, მისი შემდგომი ძირითადი მისია რაც არის, თქვათ, კოსმოსში თედიან წარმოების გატანა, მისი, თქვათ, ტრანსპორტირება და იქ, თქვათ, რეალურად ტელე სისტემების შექმნა. მაგრამ რატომ თქვი ახლა ეს მატორ კოლესო, თქვათ, ეს ძრავა, თქვათ, საბურავი, ასე თქვათ, რომელიც არის თვითონ დამონტაჟებული, რა თქმა უნდა, ამ ტრანსპორტში. პირველი ანალოგი ამისა შეიქმნა კოსმონავტიკაში, ზუსტად შესრულდა ეხლა ოქტომბრის 27-ში, 50 წელი, პირველი ლუნაფოდი, მთვარე მავალი, რომ გაიგზავნა.
მაგრამ იმას რომ დაგვირდები თვითონ რაც არის თვითონ ეს კაფსულა ორი იმხელა არის ეს მატორკალესო დღეს ეს დახვეწილი ერდონეზე რომ რეალობაში ის თვითონ ტრანსპორტში თავსდება და გარედან არ ჩანს და კიდევ ერთი ლამუსაფრთხოება ხედავთ ქვედა მრელზე როგორ დადის ეს მატორკალესო და ხედავთ გვერდიდან ეს არის ასე იგი რო არ გადმოვარდ აი გადმოვარდნის საწინააღმდეგო სისტემა ფაქტობრივად აი ორივე მხრიდან ხედავ გამოვარდნის ისი ავარიის შემთხვევა არის ნულის ტოლი ძალიან ხშირად გვეუბნებიან რომ აი თქვათ რომ მოხდეს რა არა ბატონო აქ არის ერთი თემა რომელიც უნდა ვუთხრათ ეს არის სუპერ ტექნოლოგია რომელსაც მართვის სპეციფიკური მექანიზმი აქვს ის იმართება მემანქანის სხეულის მიერ ეს იმართება ცენტრალური სადისპეჩეროთი როგორც ნავიგაცია როგორც თვითმფრინავების მოძრაობას აწვის ნავიგაციის სისტემა და თვითონ მოძრაობა ხდება სკანირების მეთოდით ფოტოსინთეზის საშუალებით ეს რას ნიშნავს მთელი ტრასის მანძილზე ხდება ფოტო გადაღებები თუ იქ რაიმე არის შეფერხება ის იძლევა პრისიერად იმ სურათს სადისპეჩეროში ინთება იქ ხილაკი შერდება თქვათ ტრანსპორტი და ირთვება რევერსი ესე იგი უკურსული სისტემა და მისი თქვათ უსაფრთხო არგენას გამოყვანა შემდგომ გასხორდება ეს ტრასა და ძავა იმიტომ რომ ეხლა ტრასები მოგეხსენება დაადგანეს ზოგი ტყეში ზოგი სადღაც შესაძლებელია ხისტოტი ან რაღაცა დაეცეს ახე ეს არ იქნება ისეთი საშიშველება კიდევ იმერებ რამე თუ მაქსიმალურად არის ეს დაცული მე ზღან გითხარი თქვენ რომ შედარებებს გავაკეთეთ თქვი სხვა სხვა საქართველოს საშუალებებთან ეს არის კაპიტალური ხარჯები თქვათ იგივე მაგნიტური ვეგეტაციით ტრანსპორტისა იგივე კინიგზის იგივე საავტომობილო იგივე ტრამვაის და ჩვენი სკაივეის ხედავთ რომ მინიმალურია ჩვენი თქვა ხარჯები მე შეიძლება თანხობრივადაც თქვა მეახლოებით რამდენია თქვა თუ ვიტყვით რომ ჩვენი სკაივეის ნუ საშუალოდ კილომეტრი ჯდება 5-დან 8 მილიონამდე როდესაც თქვა იგივე თქვა კინგსისა ჯდება სადღაც 20-25 მილიონი რამოეს ასდება 15 მილიონად. სამგვიდან ერთხელ თქვენ არ შედარება. მე აღარ ვიზახი ყველ მაგისტრის ესე იგი მამინტური ვერიფიკაციას რომელიც 100-ზე მეტი ჯდება და სხვადასხვის რატო ვერ მოხდა ამის განვითარება ხშირად გეუბნებია, იმიტომ რომ ჩინეთშიც გერმანიაშიც იყო არსებული ძალიან კომფორტულია, სწრაფია, სხვადასხვის ერთ-ერთი უსაფრთხოა, არა მაქსიმალურად, მაგრამ ერთ-ერთი უსაფრთხოა, მაგრამ იმიტომ რომ ძალიან დიდი ხარჯები აქვს. და ადამიანს თუ მოუწია გადახდა ბილეთის და ტრანსპორტში თვითმფრინავის ბილეთზე მეტი ფასისა, ნუ ეს მაინდამაინც არ იქნება მასთვის კომფორტული. ასევე ექსპლუატაციის ხარჯებზეა საუბარი შეგვიძლია ვნახოთ. ელექტროენერგიის ხარჯი ნაწილი. აი ავარია, ესე იგი გარემოს დაბინძურებას, რაღაც ნახეთოთ ჩვენი არის მინიმალური მწვანე ზონაშია. და იგივე სატრანსპორტო საშუალება, საგზაო სატრანსპორტო საშუალება არის ყველაზე ესე იგი დამზიანებელი თქვა ეკოლოგიური თვალსაზრისით გარემოს დაბინძურების თვალსაზრისით. ეხლა უსაფრთხოება ავარიული სიტუაციები. რაღაც პირველ ადგილზე არის ავტოსაგზაო შემთხვევები და მე მინდა გითხრათ ისევე სტატისტიკით, რომ
მთელი მსოფლიოს მასშტაბით წლის მანძილზე სტატისტიკურად მსოფლიოში იღუპება მხოლოდ ავტოავარიის შედეგად 1,000,000 ადამიანი. მეგონი რომ ეს არის ძალიან დიდი ციფრი. მე მინდა გითხრათ, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ არც ერთ ლოკალურ ომებში, ეს იქნება ავღანეთი, სირია, ერაყი, ნუ რაც იყო, ხო, ერთად აღებული არ დაღუპულა ამდენი ადამიანი. 1,000,000. და სხვათა შორის საქართველო არის ერთ-ერთი ლიდერი. ჩვენ დასაუბრეთ პრო საბჭოთა სივრცეში და ასევე ახლო აღმოსავლეთის ვთქვათ ქვეყნებთან შედარებით. საქართველოში არის საშუალოდ სადაც 900-დან 1000 კაცამდე, ყოფილა შემთხვევა 1200, ყოფილა ნაკლები, ყოფილა იგი, მაგრამ ნუ ამაში მერყობს ყოველწლიურად ავტოავარიის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა. ეს არის ძალიან ძალიან დამაფიქრებელი ციფრი. და 7-8000 ადამიანი ჩემო მთელი ცხოვრება ხეიბარი. ასე რომ მეგობრებო, ჩვენ მე არ ვავარ რა თქმა უნდა ავტოტრანსპორტის მოწინააღმდეგე, მე პირველად ვხვალ ავტოტრანსპორტს და მოძრაობთ, მაგრამ უსაფრთხოება ეს არის უპირველესი, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი ტრანსპორტის მეშვეობით რეალურად ავტოავარია, სატრანსპორტო შემთხვევები იქნება გამოწვეული. ეხლა შემდეგ სლაიდზე გაჩვენებთ ჩვენ მოდელებს, რომლებიც დღესდღეობით არის შემუშავებული, გამზადებული. მე გითხარით, რომ ამათი უმეტესობა არის სერტიფიცირებული, ერთადერთი რომელიც ამ წუთში ოფიციალური სერტიფიცირება არ აქვს, თუმცა მას ყველანაირი გავლელი აქვს, მაგრამ უნდა ჩატარდეს მისი ტესტირება, ვთქვათ, იმ სწრაფავალ მაგისტრალზე. და კიდევ არის დამუშავებაში, იცი თქვენ, რომ ჩვენი კომპანია ძალიან სერიოზულად შევიდა ახლო აღმოსავლეთის ბაზარზე და ვთქვათ სატრანსპორტო საშუალებებში, ვთქვათ ტროპიკული და ასეთი მიმართულებით. უდიდესი მარტო, რა თქმა უნდა, გადამზიდი სატრანსპორტო გადამზიდი ტრანსპორტი და მისი წილი იქნება უზარმაზარი და უდიდესი. თქვენ ახლა პირველ სლაიდზე ხედავთ, ეს არის საზღვაო კონტეინერის გადაზიდვის Unicode, თქვია ასეთი ტრანსპორტს, რომელიც 36 ტონიან ყველაზე დიდ კონტეინერს შეუძლია პირდაპირ გადაზიდოს დანიშნულების ადგილას. ეს არის უზარმაზარი, უსაფრთხოდ 1000-ეული კილომეტრის მანძილზე. თქვენ ხედავთ, ეს არის ფოტომონტაჟი, ეს არ არის შეჯერებით რეალობაში, მაგრამ ეს არის ის კადრები, როდესაც ფანტასტიკურ ხატვარმა დახატა, იმას წარმოდგენას არ ჰქონდა, თქვათ, მაშინ არ იყო ასეთი რამ, მაგრამ იმას ჰქონდა ხედვა და თქვა, რომ 200 წლის შემდეგ იქნება ასეთი რამ, თუმცა 100 წლის შეცდა, იმიტომ რომ ჩვენ უკვე 100 წლის თავზე გვაქვს ეს ტრანსპორტი და ეს სულ მალე რეალობაში განხორციელდება. მოგეხსენებათ, მე არაერთხელ აღნიშნე სერტიფიცირება, სერტიფიკატის სერტიფიცირების თქვათ დანიშნულება. მე კიდე ვინაობ, მე ვარ პროფესიით ინჟინერ მანქანათმშენებელი, ალბათ ამიტომაც ძალიან მომწონს უფრო ტექნოლოგიებზე საუბარი. არავითარი ტრანსპორტი, არ აქვს უფლება, თუ იმას არ მიეცა შესაბამისობის სერტიფიკატი, თუ იმან კარგი არა ტესტირება, ეს ძალიან ძალიან შრომატევადი საქმეა, მეგობრებო, რომ მიეცეს უფლება მისი წარმოებაში ჩაშვებისა. წარმოების ჩაშვება რას ნიშნავს? რომ დამზადდეს, გამოვიდეს და ექსპლუატაციაში შევიდეს. ამიტომ უამრავი ქვეყნის სხვადასხვა ქვეყნის სერტიფიცირება აქვს აღებული ჩვენს ტექნოლოგიას. ამ ყოველივეში, აი ეს მინსკის ოფისი არის, მუშაობს 1000 ინჟინერზე მეტი. კვალიფიციური ინჟინერი, როგორც ეს არის ძალიან მაღალ კვალიფიციური, საკმაოდ მაღალ ანაზღაურებითი საინჟინერო პერსონალი. მე მქონდა ბედნიერება, რომ ყოფილიყავი ამ საკუთრივ ბიუროში,
და თვითონ მენახა შეხოდროდი თქვა რაღაც მათ ქონდა გარკვეულ ნაცვლს და მენახა ეს ტექნოლოგიები რა ტექნოლოგიაზეც და რა ჩარხებითაც და რა დანადგარებით მუშავდება და კეთდება ეს ყოველი. თუმცა რა თქმა უნდა ეს არის ერთიანი კომპლექსი, რომელიც ფაქტობრივად უზრუნველყოფს, რომ დღეს ჩვენი ტექნოლოგია და მისი განვითარება არის ძალიან ისეთ ყარ და ხელში და ნიჭიერ ადამიანებს გარემოცვაში. ხედავთ. ეს არის ის ადგილი, სადაც არაერთხელ აღნიშნეს მარინა ბორკა. აქ არის ერთი რამ კიდე მინდა გითხრათ სიამაყეთ, რომ ეს არის ხეხილის ბაღი. ბატონმა იმისკენ გააკეთა ასეთი რამ, მეგობრებო, აი ადამიანის ხედვა, აი მართლა რომ ზღვარი არ აქვს. ყოველთვის იქნება ის, რომ აი თქვა ამას გამონაბოლქვი თუ არ აქვს, რაღაცა რადიაცია აქვს, გამოცხება აქვს, იგი აქვს. გააშენა ხეხილის ბაღი. სხვა თუ ეს არის სახელობითი ხეხილი, ის მაშინ ესე იგი რაღაც გარკვეული რამ უნდა შესრულებული იყო რაღაც ასეთი პრომოუშენი. ქართველებისაც არის აქ რამოდენიმე ხე, ბუჩქი გაკეთებული და წარწერები აქვს იმას. და როცა კრიფავს ან ვაშლია კენკრა არის ხო, აი აგზამის ლაბორატორიაში და იქიდან მოდის, რომ ეს არის აბსოლუტურად ესე იგი ეკოლოგიურად სუფთა. ასევე პატარა ტბორია თუ აკვირდებით აქ, ჰავაში თევზია გაშვებული და აქაც როდესაც იჭერს რა ქვია რამოდენიმე თევზს, იმას აგზავნიან მასში რა ქვია ლაბორატორიაში, რომ ეს არის ძალიან უსაფრთხო კვებისათვის. რატო ამბობ ამას? ამ ადამიანის მისია, ფუნქცია არ არის მარტო ტრანსპორტი, ეს ტრანსპორტი არის და ჩვენ ამას უნდა უსვამდეთ ხალხს, როცა ვესაუბრებით ახალს, რომელსაც გაინტერესებს ამ თემით. ეს არის პირველი ეტაპი, პირველი პერიოდი, რაღაც თქონდა დაიწყოს. შემდგომში ეს არის ქალაქების გასვლა, ლინეინი გარდა, ხაზოვანი ქალაქები, რომლებიც უნდა მოშორდეს ამ დიდ მოსტ ქალაქებს, ასე ვთქვათ, მეგაპოლისებს. გავიდეს უნდა, იქ უნდა გაკეთდეს ყველაფერი კომფორტულად. ეს რა არის? რატო გვიჭირს ჩვენ დავუშვათ, რომ ვთქვათ, ადამიანი ცხოვრობდეს ვთქვათ კასპში, გორში და ყოველდღე ვთქვათ იმუშაოს კიდა ხაშურში და ვთქვათ თბილისში ან ვთქვათ აქ დასავლეთ საქართველოში, ახლა ვიყურებდი აჭარაში და ვთქვათ ხულოდან ადამიანმა იმუშაოს ყოველდღე ბათუმში ან რაღაც ანუ სამუშაო იქონდეს. იცლება სოფლები, იცლება რა ვიცი, პატარა დაბები, რეალურად ეს ასე არის, მეკობრო, იცით თქვენ. იმიტომ რომ ტრანსპორტის სიტუაცია, ახლა 3 საათი თუ მომიწია, მე გზავრობა აფსვა და ყოველდღე ვთქვათ ხანდაწერია, ხან ვთქვათ ცუდი გზა და ხან რაღაცა. რა თქმა უნდა, რანაირი სრულია გაქვს, რომ ყოველდღე იარო ახლა ტიბათ ზედა ერთხელ აყვი და დარჩე შენ მშობლიურ ადგილიდან დასასვენებლად და ნახო და წამოხვიდი. მაგრამ თუ იქნება ეს ჩვენი სატრანსპორტო საშუალება და ეს იქნება, ეს რეალობა ჩამოდის უკვე რამოდენიმე წუთებზეა საუბარი. 9:30 საათი 45, იმიტომ იცით მე, რომ თვითონ ეს შიდა ტრანსპორტი ქალაქოს 150 კმ/სთ სიჩქარე აქვს. თუმცა 150 კმ/სთ სიჩქარით არარეალური არის, რა ქვია, ქალაქში გადაადგილება და როდესაც საუბარი არის 60 კმ/სთ, ეს გამოდის, რომ თავის გაჩერებები და ყველაფერი ეს არის იმდენად სწრაფი, რომ იგივე თქვათ მარკეტინგიდან საბრუთალომდე დაჭერდება სადღაც 15 მაქსიმუმ 20 წუთი. თავისი გაჩერებები. მე მგონია რეალობაა ეს, რომ კომფორტულად მივიდეს ადამიანი და იცოდეს, რომ ის ტრანსპორტი ამავდროულად, ვიცი თქვენ, არ არის დამოკიდებული არც ზღვაზე, არც გადაღლაზე. შესაძლებელია ეს ტრანსპორტი მუშაობდეს 24 საათის მანძილზე. ამიტომ ნამდვილად არ ექნება ადამიანს ძალიან დიდი სურვილი, რომ ესევე საათსა საბურთალოზე იყიდოს მამასისხლად ორუთახიანი ბინა და ბავშვი ვერ ჩამოიყვანოს გასასეირნებლად ქვემოთ ეზოში. იცით თქვენ რა ეკოლოგიური მდგომარეობა? როდესაც შეუძლია თავისი სახლიდან ამ ქალაქის გარეუბანში სამე ისევ აშენოს იმ ფასად უზარმაზარეს სახლი თავისი ყველაფერს და
Տարձես, կամովիտես, տարձես, անտրանսպորտը մովիտես, իմ շողսա, ոչ համաս մովիսուրովա մի բուտես է սախ։ Հավիսի, մեղատ էուրոպաշի իծիտք են, նեղորվով Սալյան բեուրի ադամյանի մասի է կալակարեց խորովտած, Ասեմ էլ մինդա գիտխատ այդ կեն խետարդամ սատանսկոտ սաշալ է դեղ, մեր գիտխարեք ծեղան դուբայիշ է, սախերտա դուբայիշ չի, ծալի են դիդի մաշտաբիտ միդիս, դուբայիշ արիս ասետի էմիրատի արիս սարիշի, ես արիս Սա ձալիան, ձալիան դիդի ամբիցի է բիկով շույնա շույնս կոբանիաս, սխարաշորիս ամցրս շույնդա կայիրցնաս էրտերտի խազի, նուման պանդեմիյան կաղակ է թայիսրով ես սոտա շետերտա մագրամ, կայիրցն է բալբատ, չույն գույնդո� Ես իս էկո սախլ է բերում ես ես ունգեսավովրակ, ու պակտոբրիվատ, ապսոլիտ ուրատ, ապսոլիտ ուրատ, խայլախերը կատուրելի է, միադաբի, միսի իտկատ շեմարդենովա, թա իտկատ իսվով ուղերկան սինձվան, ես արես Արջովի այլ ու ադամենմը մի վիտես խորով տեսիվը, դա շենտգովջի սամուշով ուտկոտ, վիտես սամուշահացումը։ Ես եկ եմ, հասկոտ ու սեղա չյան սկայվես տրանսպորտի։ Ես արիս ինովացի ուրին, ես արիս միծիս Ես արիս սրապի, ես արիս ուսապտխո, ես արիս էկոնոմի ուրի, ես արիս ինտեգրեր ուրի, թա էկոլոգի ուրատ սուղթա սատրանսպորտու սաշվալիք։ Մեգորով, կարդա եմի սարով չու են կտավազով տա հեսավուբրեպիտ, հիտոն տեխնոլոգիաս է, հատքման ունդա չույն վակատատ բիզնես, դա թավազով տոպրովելսի չույնի չտավազ է բարիս բիզնես չտավազ է։ Սա վետխարիքրով ադամիանի, բատոնի ունիսկի, համ տեխնոլոգիաս է մուշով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 
იყო ეს თქვათ ეს ხაზი 15 ეტაპად. ეხლა ესე თქვა მინდა ამით. ეს არის სახალხო დაფინანსების, რასაც ჩვენ წარმოადგენთ ჩვენი პლატფორმა Skyvet Community. ეს არის იმ ადამიანების ერთობა, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი, რომ მიიღონ მონაწილეობა, თანამონაწილენი იყვნენ. მე მინდა ხაზი გავუსვა. ხშირად ხდება, რომ იცი რა, მე ვარ აქციონერი, მე ვარ ეს, მე ვარ ის. ჩვენებრივი აქციონერობა, რა თქმა უნდა, კარგია, მაგრამ ჩვენ ვარ თანამონაწილეები ტექნოლოგიისა, თანამონაწილეები პროექტისა და დღეს უკვე მე 15 ეტაპს გადავდივართ. 5 საათს არის დღეს დასრულება, მაგრამ მე 14 ეტაპი და კიდევ რჩება შანსი, რომ ჩვენ ჩვენს მეგობრებს, ჩვენს ახლობლებს შევთავაზოთ, მეგობრებო, ის კოეფიციენტი, რომელიც დღესდღეობით არის ძალიან მაღალი კოეფიციენტი, შევთავაზოთ ამით, რომ ჩაერთვნენ. ჩვენც ასევე შემოგთავაზეს ქალბატონზეას, ერენე, თქვათ, და ჩვენს მივიღეთ და დღეს ჩვენ ბედნიერები ვართ, რომ საქართველოში 1000 პარტნიორს მეტი ყავს, რომლებიც არიან, მეგობრებო,
თავიანთი შენატანი, თავიანთი იმ აქციები, რომელიც მათხრად შეუჭირავთ, ეს არის, მე ამას ნათქვი და კიდევ იმეორებ, უსაფრთხოების ბალიშები. იმიტომ რომ დღევანდელ დღეს, როდესაც უამრავი ბიზნესი აღარ მუშაობს, აღარ მუშაობს ისეთი ტრადიციული ბიზნესი, რომელიც საქართველოში ძალიან მაგრად ყოველთვის გვიყვარდა, სარესტორნო ბიზნესი, ვთქვათ, იშვიათია და თანდებით, ხო? ტურიზმი, რომელიც, ნუ, ბოლო 10 წელიწადში საქართველოს ძალიან დიდი მიღწევა გააკეთა ტურიზმში, ფაქტობრივად ვერ მუშაობს, არა? ვერ მუშაობს სასტუმრო ბიზნესი, იმიტომ ეს მიმული არის ერთმანეთს, მეგობრებო. გაკოტრდა ხალხ. უამრავი რა, მე ახლა კიდევ არ მინდა ისეთი მუქი ფერები დავხატო. ამ დროს ჩვენ ვართ იმ კომპანიის თანამონაწილეები, თანა ინვესტორები, აქციონერები, როგორც მინდა ისე თქვა, მივიღოთ, რომელიც არის მომავლის კომპანია, რომელიც არის მომავლის ტრანსპორტი, რომელსაც ხვალე ზეგე ჩვენ რეალობაში შევეხებით და რომლიდან იქნება ძალიან დიდი მოგება. იმიტომ რომ დღეს ჩვენ, როდესაც შეგვიძლია რომ 1.40-დან 1.80-დან ესე იგი კოეფიციენტით შევიძინოთ პაკეტებით და ესეც შევიძინოთ განმადების სახით, ჩვენ ხედავთ ამის პერსპექტივას, ხო, რა უნდა იყოს. და იცით თქვენ რომ როდესაც გავა ბირჟაზე ჩვენ კომპანია როგორც წერია თავის მემორანდუმში, ერთი აქციის ნომინალური ღირებულება, როცა ბირჟაზე გავა, არ უნდა იყოს $1-ზე ნაკლები. და წარმოიდგინეთ ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ, რა შეგვიძლია მივიღოთ, რა შეგვიძლია შევთავაზოთ მარტო ჩვენ კი რა, ჩვენს მეგობრებს, ჩვენს ახლობლებს, ამით. ჩვენ დღეს ვერ შევთავაზოთ, იცით? მე ვარ რაღაცა პატარა ფირმა გავაკეთე, საუბედუროთ, კანიგეთ სწორად და მოდი ჩემთან იმუშავე. აი, კირილამდე მიყვარ, როდესაც უყურებ როგორ აი ცირე მეწარმეები, საშუალო მეწარმეები რა დღეში არიან. იხურება უამრავი სასტუმრო. ყიდიან კაპიკებში ყველაფერს, იმიტომ რომ ვერ არის ხდიან, თქვათ იმის თანხას. იხურება ბავშვთა გასართობი ცენტრები. იმიტომ დღეს არ არის მაგის, თქვათ, სიტუაცია, მერფაქნას დაბუნდეს ეს ყველაფერი და ყველაფერი საჭიროა, მაგრამ გადაადგილება ტრანსპორტისა, მოქალაქისა, გზავრისა თუ სატურისტო გადაადგილება ყოველთვის იქნება და ყოველთვის საჭიროა. თან იქნება გადაადგილების კონკურენცია იახტ ტრანსპორტზე, უსაფრთხო ტრანსპორტზე, სწრაფ ტრანსპორტზე, რომელიც ჩვენ ფაქტობრივად ყველა ჩვენს ტექნოლოგიაში ისიაფითაც, ეგან მთელი სქემა გაჩვენეთ, ეკოლოგიითაც, უსაფრთხოებითაც და ეს დღეს რეალობაში ჩვენ გვაქვს. და ნამდვილად ვერ იქნებით რა მართლები გამართლებები, რომ ჩვენ არ ვუთხრათ ჩვენს მეგობრებს, ჩვენს ახლობლებს, ეცით რა, ამ პერიოდში, ამ პანდემიის დროს, როდესაც ადამიანები და ძალიან ბევრი ბიზნესმენები ფიქრობენ, სად ჩავდოთ კიდევ რა, სად რაღაცას დავაბანდოთ, იმიტომ რომ მამა აი მე არ მიდახავ თქვა შიში სინდრომი, მაგრამ ეს არის თქვა უსაფრთხოების სინდრომი, თქვა ასე. ჩვენ შეგვიძლია უსაფრთხოების ბალიშივით შევთავაზოთ ეს ჩვენი პროექტი და ხედავთ თქვენ იცით, რომ არის აქ სხვადასხვა შეთავაზებები და შეგვიძლია ჩვენ ეს ყველაფერი მათ შევთავაზოთ თქვენ. შესაბამისობის სერტიფიკატს გვებულობთ ჩვენ ამაში. შესაბამისობის სერტიფიკატი, ეს არის ფასიანი ქაღალდი, მეგობრებო, რომელიც არის რეესტრში გატარებული თავის ნუმერაციით და როდესაც ჩვენ წარდგებით და ჩვენი კომპანია წარდგება თქვათ ბირჟაზე, ჩვენ შეგვიძლია ეს ფასიანი ქაღალდი ვითამაშოთ. მივიდეთ, გამოვიყენოთ, ჩავდოთ საქმეში, გამოვიტანოთ თანხაც, ნუ სხვა საკითხია. მე ვიდა მოგახსენოთ, მადლობა ყურადღებისათვის, თუ რაიმე შეკითხვები გაქვთ, ხოთ მომწეროთ და ერთი რამ კიდევ, რომ დღეს არის ის დრო,
ოდესაც ჩვენ განსხვავებით ძალიან ბევრისაგან გვაქვს საშუალება შევთავაზოთ ძალიან მომგებიანი და ძალიან სარფიანი საქმიანი და სამომავლო საქმე. ეს სამომავლო საქმე, რომელიც დღეს არის დაწყებული და თქვენ იცით, რომ ყველა ჩვენი პარტნიორთა ყველა ჩვენ მოწვეული და ჩვენი პარტნიორის მიერ მოწვეული ადამიანისაგან კომპანია საკმაოდ სოლიდურ განაზღაურებას გვაძლევს. საკმაოდ სოლიდურ განაზღაურებას. ამიტომ გონია ხილს ამაზე ცოტათი გარჯა, რომ შემდგომში უფრო მაგრად და მყარად ვიდგეთ ჩვენ და ჩვენი ოჯახები. მადლობთ ყურადღებისათვის. თუ რაიმე შეკითხვები გაქვთ, თხოვთ მომწეროთ. კარგით, როგორც ჩანს, არ არის შეკითხვები. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, მოულოდნელად შეხვედრამდე. კარგად ვსვამდებოდეთ.